ერთ-ერთი მთავარი მოვლენა, რასაც საბჭოთა და რუსული პროპაგანდა ქართული და აფხაზური საზოგადოებების კოლექტიური მეხსერებიდან გეგმაზომერად აქრობდა და მეტწილად გააქრო კიდეც. 1917-21 წლებში ჩატარებული ხუთი დემოკრატიული, თავისუფალი და კონკურენტული არჩევნები და მათ შედეგად შექმნილი დემოკრატიული ინსტიტუტების ისტორიაა. Am წაშლილი მეხსერების რეკონსტრუქცია საბჭოეთის დაშლის შემდეგაც ვერ მოხერხდა. 80-იან და 90-იან წლებში ეთნონაციონალიზმის დომინირების გამო არც ქართველი და არც აფხაზი მკვლევარების ინტერესის საგანი დემოკრატიის ისტორია არ ყოფილა. Არადა ამ არჩევნების ისტორია დემოკრატიული პოლიტიკის, თანამშრომლობისა და დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნის ისტორიაა, რაც საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ბოლშევიკური რუსეთისგან ფუნდამენტურად განასხვავებდა. ჯერ კიდევ 1917 წლის ზაფხულში სოხუმსა და ოჩამჩირეში ჩატარდა პირველი საყოველთაო და დემოკრატიული საქალაქო თვითმმართველობის არჩევნები, სადაც ქართულმა სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ დებუტატთა უმრავლესობა გაიყვანა. პეტროგრადში ბოლშევიკური გადატრიალების მიუხედავად 1917 წლის ნოემბერ-დეკემბერში სოხუმის ოლქშიც ჩატარდა სრულიად რუსეთის დამფუძნებელი კრების არჩევნები, რომელზეც ასევე საქართველოს სოციალ-დემოკრატებმა 26000 ხმა, ანუ 67% აიღეს. ბოლშევიკებმა კი თითქმის 8-ჯერ ნაკლები, 3300 ხმა. 1919 წლის თებერვალში ჩატარდა აფხაზეთის სახალხო საბჭოს, აფხაზეთის პარლამენტის საყოველთაო და დემოკრატიული არჩევნები. აღსანიშნავია, რომ საქართველოს რესპუბლიკის მთავრობამ აფხაზეთში საქართველოს დამფუძნებელი კრების არჩევნების ჩატარება 1919 წელსვე, როცა ის დანარჩენ საქართველოში ჩატარდა, ნაადრევად მიიჩნია, სანამ არ აერჩეოდა აფხაზეთის ადგილობრივი დემოკრატიული საკანონმდებლო ორგანო, რომელიც დაადგენდა აფხაზეთის სტატუსს. აქტივობა ძალიან მაღალი იყო. არჩევნებში მონაწილეობა სოხუმის ოლქის ამორჩეულთა დაახლოებით 63%-მა მიიღო. ამ არჩევნებში საქართველოს სოციალ-დემოკრატიულმა მუშათა პარტიამ მიიღო 16,544 ხმა, ანუ 39.9%. გუდაუთის და სამურზაყანოს რაიონებში წარდგენილი სიებიანად კი 66.8%. დამოუკიდებელმა სოციალ-დემოკრატებმა, რომლებიც ბოლშევიკების მხარდამჭერების, თეთრი რუსეთისადმი სიმპათიით განწყობილი პირებისა და აფხაზი ულტრანაციონალისტებისაგან შედგებოდა, არჩევნებში მონაწილეობა მიიღეს და მხოლოდ 17%-ის აღება შეძლეს. საბოლოო ჯამში აფხაზეთის სახალხო საბჭოში დემოკრატიულ საქართველოსთან ერთიანობის და აფხაზეთის ავტონომიური სტატუსის მხარდამჭერი ძალების წილი 70%-ს აჭარბებდა. 1919 წელსვე მთელს აფხაზეთში ჩატარდა საქალაქო და სამაზრო თვითმმართველობების არჩევნები სამურზაყანოს, კოდორის, გუმისისა და გუდაუთის მაზრების ერობათა საბჭოებში და სოხუმის, ოჩამჩირის, გუდაუთისა და გაგრის საქალაქო თვითმმართველობებში. განსაკუთრებით პლურალისტული იყო სოხუმის ქალაქის თვითმმართველობა, სადაც უბრალო უმრავლესობა არც ერთ პარტიას არ ჰქონდა. 1920 წლის მარტში აფხაზეთში ჩატარდა საქართველოს დამფუძნებელი კრების არჩევნების ბოლო, მესამე ეტაპი. ანტიდემოკრატიული და საქართველოს მოწინააღმდეგე ძალების მიერ ბოიკოტის მცდელობის მიუხედავად არჩევნები შედგა. ამორჩეულთა აქტივობა 34.26%-ს შეადგენდა. აღსანიშნავია, რომ სოხუმის ოლქში პირველ ადგილზე ოპოზიციური სოციალისტ-რევოლუციური ესერთა პარტია გავიდა 39.79%-ით. მართველმა სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ კი მიიღო მხოლოდ 36.22%. 1920 წლის ბოლოსთვის დემოკრატიული რესპუბლიკის ინსტიტუტების, ძლიერი თვითმმართველობების და უსაფრთხოების სამსახურის ეფექტიანი მუშაობის გამო საბჭოთა რუსეთს საქართველოს დამორჩილების ერთადერთ გზად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სამხედრო ძალით ღია აგრესიით ოკუპაცია გარჩებოდა.